Colom cargat vicit, rom sociolog, selepsi didi, hnit, hopna, da, ca și rebulia stresan, udzilobastan, nerulis sistemis, tazia nebastan, spotvastan, depresia stan, arasul pasau nebiscanstan stan, producti ulobișem, sirebastan, hedelobis probleme ptanda, se șemtek. Gardami sau vicit, isit rom, is anatuleps, isit mnișnulovanta, jansa activobeps, rogorica, magalitet, barjiși, antunat, megobreptanda, ojahis, eureptandrois, katareba. Ahoki mogi obit im ahali da șemaș potabeli, culavișe de gep. Romelic ide u prometa dagua picreps imaze tu ratom unda șevam sirot sociolog selepsi activoba. Culeva romelzec internet jurnali insideri alaparak da gavlenian gamocemas cyber psychology secutnis da mași 18-dan 24-lamde asak obrivi kategoriis ores ormuțta tertmet va student va meiga monetileuba. Acum ce darom experiment și monetile im studente bis romlebit did drosut moment socialul selebs, sis și momate bulit serie activulit silis CRP smagali done agmocnet. Rats iset dava de bebis camunț o mizezia rogorica, șacriani diabeti, gulsis hzarta dava de bebida, aftuisebiani simsivne. Serie activulit sila travme bis necrozisa da antebebisas xovilta daziane bis ყველაზე სტრაფი მაჩვენებელი გახლავთ. Bodiși rom gătșoatele, ეს ისე რეაქტიული ცილა, რომელიც ძალიან პოპულარული იყო, დამეთანხმებით ალბათ COVID-ის დროს, ხო? Და ყოველთვის იყო კვლევა, გადამოწმება, ამისი საჭირო, ასეა? Კი, ეკა, ნამდვილად ასეა, თვითონ მეცნიერებსაც კი უკვირთ და არ მოელოდნენ ასეთ შედეგებს, თუმცა აღმოჩნდა, რომ სოციალური ქსელების დიდი დოზით გამოყენება სწორედ ასეთ შედეგებამდე მიუყავართ. Გარდა ამისა, კვლევაში მონაწილე სტუდენტების სისხლის ანალიზებისა და გამოკითხვების შედეგად გაირკვა, რომ ისინი უჩიოდნენ თავის გულმკერდისა და ზურგის ტკივილსაც და უფრო ხშირი იყო მათი ვიზიტები ექიმთან ვიდრე იმ სტუდენტების, რომლებიც ნაკლებად იყენებდნენ სოციალურ ქსელებს. Ახლა მოვისმინოთ ამ კვლევის ავტორის კომენტარი, რომელიც მან გამოცემა ინსაიდერს მისცა და შემდეგ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. Მოველოდით, რომ აღმოვაჩენდით ნეგატიურ კავშირს სოციალური ქსელის გამოყენებასა და ჯანმრთელობას შორის. Თუ რამე მავნებელია ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის, ის ასევე მავნებელია ფიზიკური ჯანმრთელობისთვისაც. Am კვლევით არ ვამბობთ იმას, რომ სოციალური მედია ყველანაირად ცუდია, თუმცა აქ ბევრი ნიუანსია და მთავარი ისაა, რომ ვიცოდეთ მისი სწორი და დოზირებული გამოყენება. Გარდა ამისა, მისი გავლენა ყველა ადამიანზე სხვადასხვანაირია. Ჩატარებული კვლევების დიდი ნაწილი ფოკუსირებულია იმაზე, თუ როგორ შეიძლება ჩვენს ჯანმრთელობაზე უარყოფითად იმოქმედოს სოციალური ქსელების არაჯანსაღად და დიდი დოზით გამოყენება. Unda davfikrdet imazec rom socialur kselebs khshirad mimartaven adamianebi iset dros rodesats daghlilebi arian an stres ganitsdian da fikroben rom amit ganitvirtebian tumsa aset dros mati didi natsili upro did psikhikur da fizikur zians aqenebs sakutar tavs. Ახლა კი დავუბრუნდეთ C-რეაქტიულ ცილას, რომელიც ამ კვლევის მიხედვით შესაძლოა გახდეს გამართლებელი ნიშანი იმისა, რომ როგორმე შევეცადოთ, თუნდაც მცირედით მაინც შევამციროთ სოციალური ქსელების მოხმარება. C-რეაქტიული ცილის მატება ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ორგანიზმში მიმდინარეობს ქრონიკული ანთებითი პროცესი. Ახლა კი მოდი ვთქვათ, თუ რა შეიძლება გამოიწვიოს აი ამ ქრონიკული ანთების პროცესებმა და რატომ არის საშიში ის ჩვენი ჯანმრთელობისთვის. Პირველი, რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, არის ის, რომ ქრონიკული ანთებითი პროცესი ჩვენს ორგანიზმში მიმდინარეობს ისე, რომ რთულად იყოს მისი შემჩნევა შესაძლებელი. გამომდინარე იქიდან, რომ ამის შესახებ სანამ ექიმი არ გვეტყვის, ჩვენ არც კი ვიცოდეთ, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს. ახასიათებს ბუნებრივია დაღლილობა, ჯანსაღი უჯრედების დაზიანება, დნმ-ის დაზიანება, მივდივართ უკვე სიმსივნემდე, ფიზიკური უნარების შეზღუდვაც კი და ყველაფერთან ერთად ტიპი 2 დიაბეტი. Ახლა კი კიდევ ერთი კვლევის შესახებ მინდა გიამბოთ, რომელიც ერთ-ერთმა ამერიკულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩაატარა. კვლევის მიზანი იყო გაერკვიათ, თუ რა დოზით მოიხმარენ ადამიანები სოციალურ ქსელებს და აღმოჩნდა, რომ მოზარდებსა და თინეიჯერებში ეკრანის გამოყენება წინა წლებთან შედარებით გაზრდილია 17%. Ამ ყველაფერს ბუნებრივია შეუწყო ხელი კორონავირუსმაც და ადამიანების სახლში გამოკეტვამ. კვლევის ავტორები ამბობენ, რომ 8-დან 12 წლამდე ბავშვებს დღიურად ეკრანთან გატარებული დრო გაზრდილია 6 საათამდე, ხოლო თითქმის 6 საათამდე, ხოლო 13 წლიდან ზემოთ ადამიანები დღის განმავლობაში ინტერნეტში თითქმის 9 საათს ატარებენ. აქედან გამომდინარე, მარტივად მისახვედრია, თუ რამხელა ზიანი შეიძლება მივაყენოთ საკუთარ თავს სოციალური ქსელების გადაჭარბებული მოხმარების გამო და განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ამ ყველაფერს დავუმატებთ
arăsando da ara jansahi recomandatie bisatul schwada schwa camutzu bisakolas. Sau brispolos mi da moklet giambot tot hmetitlis koguna sambavi eskahlaut Ashley Thomasi romelits na amasakshi damuk ide buligahta Instagram ze istris oelaze didnatil sore dam sociolog selshia tarebde da schwabis shemheduarem gadat uitaram sakutaris heulis porme bi masa ceetsuala da activura dizer da iset guerdebs romelta shinarsit dietep seheboda. Man recomandatie activura is recomandatie activura ditualistine daramas gogun Na sabolod anorexiam de mi-a mas culi orjir gaucher de chavar da comasi da sigurdus pacto privat sa saule privat gada urcha. Rodisat schoblet ma savat m oposhi mi-a cuane se kime ma mitres. Ce nam de rugor muastari musla guicur stradgan didichnis cardat sluili unda i coix seneps. Eșlit omasi erter ti interviuși sa cutarit schorebis unzimes perioade sa obrisas. I sabed ni rotres carga daris da actiura da cteles campanias schwa muzarte biscate sarcenat romosat sa cutar camustile bepsuziareps da mat თელობისთვის სასარგებლოდ ჩევებსაც ხშირად აძლევს. Აი ასეთია ის რეალობა, რომელშიც თითოეულ ჩვენგანი ვცხოვრობთ, იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებთ რჩევას და თუნდაც სირედით მაინც შეეცდებით, რომ შეზღუდოთ სოციალურ ქსელებში აქტიურობა და გაუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას.